그자 혼자 삼각대로 시작했습니다. 그렇죠. 그러나 토시마그라 구르레비 가서 표현이 가시데비 라도 추나라오 레기오널 프레젠타시에비 투스 가모코피리아 6000 나리 다 თქვენ აკმოცებული ყველასთვის აღნიშნული პროექტი ხორციელდება საქართველოს ტერიტორიაზე და სამშობლოში დაბრუნებული მიგრანტები, რომლებიც უცხოეთში არალეგალურად იმყოფებოდნენ და საქართველოში დაბრუნებიდან არ არის გასული ერთ წელზე მეტი დრო, შეუძლიათ მიიღონ უფასო იურიდიული მომსახურება 500 ლარის ოდენობით სახელმწიფოს მხრიდან და შესაბამისად აღნიშნული იურიდიული მომსახურება წარმომადგენლობით ფინანსირებით ხორციელდება ახალგაზრდა ადვოკატების იურისტების მონაწილეობით სამოქალაქო და ადმინისტრაციულ საქმეებზე.